Ეგრეთ ჯანდაცვის სამინისტროს მენის აპარატები ძუძუნოყობის პროგრამა დაიწყო წლის განმავლობაში აპარატს 200-მდე მოქალაქე მიიღებს. პროგრამა ითვალისწინებს 12 თვის განმავლობაში სმენა დაქვეითებულ პირთა ციფრული სმენის აპარატების ძუძუნოყოფას, მათ მორგებას, აპარატის გამოყენებასთან დაკავშირებით ტექნიკური მომსახურების გაწევას. სმენის აპარატის მიღებისას უპირატესობით ისარგებლებენ 18 წლამდე ასაკის ბავშვები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, პენსიონერები, რომლებიც რეგისტრირებული არიან სოციალურ და უცხოთა ბაზაში 60.000-დან 200.000 სარეიტინგო ქულის ჩათვლით. ამ ეტაპზე აჭარის ჯანდაცვის სამინისტრომ 175 ვაუჩერი გასცა. ვაუჩერის გაცემის საფუძველს წარმოადგენს ცნობა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, პირადობის დამადასტურებელი მოწყობა, ამ მონაწილის სოციალურ და უცხოელი ოჯახების მონაცემთა ბაზიდან, შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის დამადასტურებელი საბუთის ასლი. აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის განცხადებით, საჭიროების შემთხვევაში პროგრამა გაგრძელდება. პროგრამის ბიუჯეტი 100.000 ლარს შეადგენს. პროგრამა არის სასმენი აპარატების უზრუნველყოფა. ესეთი პროგრამა მუშაობდა 2008 წელს, მაშინ ამოწურა საჭიროება, მას შემდეგ დაგროვდა მოქალაქეების გარკვეული ნაწილი, რომელიც საჭიროებს ასეთი აპარატების უზრუნველყოფას. 2013 წლისათვის განსაზღვრული არის 200 აპარატი, აქედან 175 აპარატზე უკვე ვაუჩერი წარდგენილია. შეიძლება გარკვეული რაოდენობა აპარატებისა კიდევ საჭირო გახდეს. ამ შემთხვევაში გვექნება შესაბამისი ესეთი პოზიცია, რომ დალოდების პრინციპით, ვინც ამ წელში ვერ მოახერხებს, პროგრამა გაგრძელდება შემდეგი წლისათვის. ჩვენი სახსრებით ნაღდას ვერ მოახერხებდით, ვერ ვიყიდით მე ამ აპარატზე. მომწეს დახმარება, სოციალური დახმარება. გამოძახებული ვიყავი დღეისთვის და ჩამოვილი სოფლიდან და მიიღო აპარატი და უღებეს მადლობას ვიტყვი ჯანმრთელობის მინისტრიდან დაწყებული ყველა ჰექიმს, რომ ეს 500 მილის აპარატი მომცეს და გავიგონებ, ვინ რას ამბობს, კარ სიტყვის თუ სიტყვის, ყველაფერს გავიგონებ და მინდა ყველას მადლობა მინდა მიუძღვნა.